სახელი ძამამისაცა დაიცათა და ფულსაც მიისა. ჩვენთან არსებობს. არსებობს. მისი მადლი, მისი წალობა, მისი კუთხევა არ გამოგინოთ ერთ შემოძრფასებო და რომ შეიძლება გახარებული ნარიც. თითოეულ ქვეყანაგან ქვეყნიდან ყველაზე პერიგეთი ნაცესავი. მეხმა დაბოთოს, გააზნიეროს და გაამრავლოს მრევლი სუპერნავარდეთში. მეხმა დაბოთოს, გაერთიანოს, გაამწიანოს, დაასმაროს, დაამშვილოს ჩვენი სამშობლო, ჩვენი საქართველო. მადლობა უყვართ შემოძვიფასებო. აი ნამდვილად მიხარია პატარა ბავშვებს ახალგაზრდებს რომ ვიხედები ესენი არიან ჩვენი მომავალი, ჩვენი სიხარული და ჩვენი გახარება და აი ამ ესენი რომ აქიდანვე მერციცამებენ და აქიდანვე რომ იქნებიან შვილი, წყალი და არ დააშავებენ არაფერს და თქვა უნდა სახელმწიფოს და ოჯახებით ბედნიერი ვიქნებ. უფალთან წასვლა ძნელია, იოლი არ არის, მასთან მიახლოება. თუმცა მოწაფეები მას ეუბნებოდნენ. წაგუყვანეს შენთან ერთად წამოვარდო, მაცხოვარმა უთხრა, მელიებსო, შორუები აქვს, ჩის ფრინველებს, ბუდეებიო, ძე კაცისაზრო, ადგილიც არ აქვს თავი, რომ მოედრიგოს და მაინც ამოყვარ ჩემთანო, კი წამოვარდო. აი ასე დიდი წვენა უნდა გქონდეს ადამიანს, რომ ჩვენ მივდივართ უფალთან არა იმიტომ, რომ იქიდან რაღაცა სარგებელი მივიღოთ ხორციელი, არა, მე იმიტომ, რომ ჩვენ ვიღოთ ხორციელათაც და სულიერათაც ძლიერი და ყოველგვარი ბოროტის საქმეებისაგან დაბავული და დაცული.